ჩაგვიგეთ ინტერნეტ კომუნიკაცია, ამის უკავშირდება ეს კომუნიკაცია, დეტალების შესახებ, რომელიც ჩვენთვის რაღაც წარგენასთან დაკავშირებულია რაოდენობა 18 ქვეყანაა, ბავშვები და ევროპელ ბავშვებს ჩამოვიდა. დელეგაციისთვის წარმოდგინდა მიმართებაში იცით რა ბავშვს ძალიან მასშტაბური ოპერატორები, ჟურნალისტები, მედიატურები დაიკავა. შემდეგ აღმოჩნდა საერთაშორისო კომუნიკაციების ევროპის ჩემპიონატის ასევე მიდა აღნიშნა, რომ ჩვენი თავი ძალიან საერთაშორისო არტისტებს და მოხდება საკონკრეტებული სპეციალურად ჩეკინი გახლავთ ერთობლიობა კულტურული, სპორტული და საქმიანი ღონისძიებებისა, რომელიც მთავარი მიზანია ქვეყანას მოუტანოს ცნობადობა, პოპულარიზაცია, რაც რა თქმა უნდა შემდგომში უკვე გამოიხატება საერთაშორისო ვიზიტორებისა და ტურიზმის ზრდაში. მინდა აღვნიშნო, რომ სხვადასხვა მასშტაბური ღონისძიებების მასპინძელი გახდება საქართველოს 2017 წელს, ასევე დამატებით 4.5 მილიონი ლარია გამოყოფილი, რომელიც კონკრეტულად მოხმარდება ნახევარი ადგილობრივ პრივატისტებს და მათ მიერ შესრულებულ პროგრამებს და ღონისძიებებს, ხოლო ნახევარი ქართველი პრომოუტერებს შესაძლებლობა ექნებათ წარმოადგინონ საერთაშორისო არტისტებისა და ქართველების ერთობლივი პროექტები. მნიშვნელოვანია, რომ ჩეკინში კერძო სექტორი აქტიურად იქნება ჩართული, ეს იქნება ძალიან კარგი კერძო საჯარო თანამშრომლობა, თავისი ფინანსური თანამონაწილეობით შესაბამისად გაიზრდება ეფექტიანობა და სტიმულს მისცემს ქართულ კომპანიებს, რომ ეს გამოცდილება მიიღონ და რეალურად საქართველოს გახდეს საერთაშორისო ღონისძიების ჩატარების ადგილმდებარეობა და თავი დაიმკვიდროს ამ მიმართულებით. ჩვენ დაგვიგროვდა ძალიან კარგი გამოცდილება უცხოური საერთაშორისო ტურნირების მასპინძლობისა, აქედან გამომდინარე საერთაშორისო სპორტულ კალენდარში ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი როლი დავიმკვიდრეთ და 2017 წელს 10 მსხვილი ღონისძიება ჩატარდება საქართველოში. საქართველოს მასპინძლებს საერთაშორისო ღონისძიებებს, ისეთებს როგორიც ამ მსოფლიოს ჩემპიონატები, ევროპის ჩემპიონატები, საერთაშორისო ტურნირები. საერთო ჯამში საქართველოს ეწვება წლის მანძილზე 50-მდე ქვეყნის უამრავი უცხოელი ვიზიტორი და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ღონისძიებები ხელშეუწყობს ტურიზმის განვითარებას. ინტერესთა გამოხატვის, ასე ვთქვათ, პროექტი იქნება, სადაც ადგილობრივი პრომოუტერები შეძლებენ შემოიტანონ თავიანთი წინადადებები, რომელიც აუცილებლად გაითვალისწინებს და თანხმედრაში იქნება იმ ძირითად მიზნებთან, რომელიც ეხება ტურიზმის განვითარებას, რეგიონის განვითარებას და რა თქმა უნდა ქართველი და უცხოური არტისტების ჩაბმულობას იმ პროექტებში, რომელიც საშუალებას მიცემს საერთაშორისო სივრცეში მოხდეს მათი ინტეგრირება და პოპულარიზაცია. პროექტი ძალზედ მნიშვნელოვანია. ჩვენ ვაპირებთ უახლეს მომავალში გამოაცხადოთ ეს, რომელიც აიტვირთება სახელმწიფო შესყიდვების ოფიციალურ ვებგვერდზე, სადაც იქნება თითოეული პირობა გაწერილი, თუ რა პირობების დაკმაყოფილება მოუწევთ პრომოუტერებს.